კლუბი ჩამოდიმერი შეიძლება მოგვიყვე. როგორც დავპირდით მაყურებელს, ჩვენ ყავს დღეს სტუმრები, სტუდიაში ვთხოვ კლიპის დასამღერის ავტორს, კომპოზიტორს ბატონ ზურაბ ჩინჩალაძეს და შემსრულებელს მომღერალ ბატონ ბესო კალანდაძეს. მოგბრძანდით. გამარჯობათ. გამარჯობთ. მოგესალმებით. მოგბრძანდებით. ვიხარია რომ გვეწვიეთ. დაბრძანდით. გამარჯობა. ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, რომელიც ბატონ ზურაბ თქვენი შექმნილია. მე და ნუგზარეს გემძემ დაუწერეთ ბატონ ბესო კალანდაძეს. აი ბესო რატო არჩიეთ მაინც და მაინც? ბავშვობის მეგობრები ვართ და მე და ნუგზარი, მე ნუგზარი და ბესო. გარდა ამისა, ნუ ბიჭის მეგობრები და ნუ გარდა ამისა პროფესიონალი შესანიშნავი მომხრეალია მეგობრობის გარდა. დიახ. და რაზია ეს სიმღერა? აი რა ხდება? კლიპიც გადაიღეთ როგორც ვიცი. ეს სიმღერა ხება კუთვნის ყველა ხელოვანს. დიახ. ჩვენს ხელოვნებას დაუწერეთ ეს. იქ არის აი ჩვენ ვხედავთ ახლა კადრები არის სწორედ თქვენი კლიპიდან. აი ბატონი ნუგზარია თქვენ ხდები. ეხება. და არა მარტო მხატვრებს. და ყველა იმ ადამიანს შეიძლება სხვა პროფესიის იყოს, მაგრამ შინაგანად ყველა ქართველი არის შემოქმედი და ხელოვანი. აი მე დავინახე ბატონი ნუგზარი, კიდე ვინ არიან აი ამ კლიპში გადაღებულები? აქ არის კიდე გადაიღო კლიპი ზაურ შენგელია, ის ორი ზაურია. დიახ. ნიჭიერი ადამიანია და თვითონ აი გამოთქვა სულელი გადავიღე კლიპსო. და ნუგზარი არ გამიძე, მე თუ ბესო შენი გარი. აა, სამი მეგობარი ხართ გადაღებული ამ კლიპში. ოთხი მეგობარი ხართ გადაღებული ამ კლიპში. ნუ იქ ერთი მეგობარი დავიბარეთ, ზაზა ალექსიძე კიდე. და თქვენი კოლეგა და მომძანდა არის, მაგას მეკითხებით კიდე ვინ არის? აი ახლა დაინახოთ ბოლოს კენარი სადღაც თუ შუაში. დაინახოთ ძალიან სამდომიანი სახე აქვს. დიახ, თავს აუცხადია. მეგონი იცნობს ძალიან. როგორ არ ამდენი ამდენი წადია და ხო, არა, შეხოდრის კიფალა ნამუშევარი და თან მაყურებელი ახლა ისმენს ამ სიმღერას. ჩვენ შეგვიძლია ცოტა ხანი დავაცადოთ მაყურებელს. მოისმინოს იმ პრინციპში კლიპის პრეზენტაცია მიმდინარეობს ახლა ჩვენ ახლა. ჯერ არ გამხელილ და მუქმერდას როგორ ჩვენი აგულმართალკაც ხვების გამალა. აი ფიროსმანის ნახატები არის გაცეცხლებული. აი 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 ზაზა აგირო. შეცვლასაც აღარ აპირებს. არ დასრულება ხო? ხატვარს რომელმაც გაიგო ფიროსმანი. რას არ მოაგენს რბო? აი საინტერესოა იქ გამოჩნდა ნიკალა. კი. ეს თავად არის ესე იგი ავტორი ხო? კი, ამ სცენარის ავტორი და უბრალოდ გამოიყენა რეჟისორმა როგორც ძალიან თბილია, ქართულია, თბილისურია. კი. სასიამოვნოა რომ აი რომ არჩერდებით, რომ მუშაობთ, კიდე ხო რა აპირებთ რაიმე ჩაფიქრებული ხომ არა გაქვს კიდე? აი, მაგასო თუ სურპრიზია. აი, ფილმა ჩაწერა კიდე ახალი სიმღერა ჯერ ახალი გავაკეთეთ კოსების და ქართველების შერგებაზე. მეგობრობაზე. ტრადიციულად მოგვზდებს. კი, ახალი სიმღერაა, ჯერ არ ჯერ არ გაჟღერებულა კლიპში და
მე გელოდებით, მობძანდით ჩვენთან, თქვენი კარები ყოველთვის ღია, მით უმეტეს რომ ასეთ საკითხზე, რაც მეგობრობას საუკუნეობრივ მეგობრობა შეეხება ჩვენი ორი ერის და გარჩევა არ არის, იმიტომ რომ მართლაც ერთი მიწის შვილები ვართ და ნათესავები ვართ და რა ვიცი მე. დიდი ტრადიცია გვაქვს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მობძანებისთვის. წარმატებებს გისურვებ. დავიტოვებს შეიძლება. კი, კი, ბესოს დავიტოვებ. ბატონო ზურაბ, ჯერ ბრძანდებოდეთ, ბესო კიდე უნდა გვიმღეროს გადაცემის მეორე ნაწილში. წარმატებას გისურვებთ, რა თქმა უნდა, და მაყურებელს კიდევ ერთხელ ვამცნობთ, რომ აი ახალი სიმღერა შეიქმნა, ახალი კლიპი არის გადაღებული კომპოზიტორი ბატონი ზურაბ ჩინჩალაძე და ნუ ამ სიმღერას ასრულებს ბატონი ბესო კალანდაძე.